დაბრუნდი პირდაპირ ეთერში ვაზისა და ღვინის შესახებ კანონში ცვლილებები დამტკიცებულია გარდა იმისა რომ ტერმინოლოგია უფრო მეტად დაუახლოვდა საერთაშორისო პრაქტიკას ცვლილებები შეეღო ეტიკეტირების წესს ასევე აიგრძალა ჩამოსასხმელი ღვინის გატანა ექსპორტზე ხოლო ყველა საექსპორტოდ გამზადებულ ღვინას მოუწევს გაიაროს შესაბამისი დეგუსტაცია როგორ აისახება ცვლილებები მეღვინეობის დარგზე და ქართული ღვინის ექსპორტზე სტუმართან ერთად ვისაუბრებ თემაზე გიორგი სამანიშვილი ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელია ჩვენი სტუმარი მადლობა ბატონო გიორგი თქვენი დროისთვის როგორ ფიქრობთ რა გავლენა ექნებათ მიღებულ ცვლილებებს დარგის განვითარებაზე. ანუ როგორც აღნიშნეთ, კანონში პრინციპში ძირითადი ცვლილებები შევიდა ის კანონი განახლდა და კანონი რომელიც ფაქტობრივად 20 წლის არის და ბოლო განახლება იყო 15 წლის წინ, ცოტა ჩამოჩენილი იყო საერთაშორისო უკვე შეცვლილ და მიღებულ წესებს. აქ პოლიტიკური ცვლილება როგორც თქვენ აღნიშნეთ, მხოლოდ ორი იყო ის, რომ ჩამოსასხმელი ღვინის ექსპორტი აიკრძალება და ყველა საექსპორტო ღვინო გაივლის სავალდებულო დეგუსტაციას. ეს ორი ცვლილება, რომელიც პრინციპში ორივე მოდიოდა კერძო სექტორიდან ეს დაკვეთა, იმიტომ რომ პირველ რიგში მოგხსენებათ ექსპორტი იმდენად გაიზარდა რომ ამ ბოლო წლებში რომ უკვე აღარ არის საჭირო ჩამოსასხმელი ღვინო გავიდეს ექსპორტზე და განსაკუთრებით იმის გამო რომ ჩამოსასხმელად გასული თითოეული თქო 100,000 ლიტრიდან შეიძლება ჩამოისხას რამდენიმე მილიონი ბოთლი ღვინო. ანუ ქულის ხო წარმოება იყოს ქვეყანაში ვინც ჩამოსასხმელ ღვინოს აწარმოებს? ჩამოსასხმელ ღვინო ფაქტო ეს უფრო გაჭირების იყო წინა წლებში მეტად გარიოდა ხოლმე რომ იმდენად ბოთლი თქო არ იყიდებოდა ჩამოსასხმელადაც ყიდნენ, თუმცა ბოლო წლებში რამდენიმე წარმოებელი იყო, თუმცა ისინიც არ არიან დიდად მოტივირებული, იმიტომ რომ უფრო მეტ მოგებას ხედავენ წესით ბოთში ჩამოსხმული ღვინის შემთხვევაში. ხო, ჩამოსასხმელი ღვინო ეს არის იაფასიანი სეგმენტი. ანუ ახალისებთ მათაც რომ ღვინოში ბოთში ჩამოსხმული. ეს იგივე კომპანიები რომელიც ბოთში ჩასხამდნენ და ისინი უფრო მეტად გაყიდიან ბოთში, ასე რომ ეს რამდენიმე დიდ კომპანია შეეხებოდა და ისინიც დიდად არ იყო მოტივირებული, ასე რომ ეს ცვლილება სასახად ნინა პრობლემას ეს ჩამოსასხმელი. ძირითადად ის იყო რომ საქართველოში საბედნიეროდ ზუსტად ვაკონტროლებთ რამდენი კილოგრამი ყურძენი იწოდება, რამდენი ღვინო იწარმოება და რამდენი გადის ექსპორტზე. მაშინ როდესაც ჩამოსასხმელი სახით გადის ღვინო ექსპორტზე ისხმება სხვა ქვეყანაში, როგორც ქართული ღვინო და ჩვენთვის შეუძლებელია მივაღადევნოთ თვალყური რამდენი ღვინო ჩამოისხმება და არის ქვეყნები და არის არ დავასახელებ რა თქმა უნდა, არის კომპანიები, რომლებიც ყოველთვის თლად პატიოსთან აიყენებენ ამ თქო აქედან გატანილი ღვინის რაოდენობას და ეს ნუ გარკვეულ შემთხვევაში საკმაოდ ნეგატიურად აისახა ჩვენს ბაზარზე გამოჩენაში. და შეიძლება დეგუსტაციას. დეგუსტაციას უფრო ხარისხობდი ეს არის, ანუ კონტროლის ერთ-ერთი. ამ დეგუსტაცია. დეგუსტაცია უკვე ხორციელდება დაახლოებით 10 წელია ღვინის ეროვნულ სააგენტოში შექმნილია სადეგუსტაციო კომისია, სავალდებულო იყო ადგილწარმოშობის დასაღელების ღვინოებზე მხოლოდ. ხო, აჭარაქის ბარავლე მუკუზანი და საკმაოდ კარგი შედეგი მივიღეთ, ძალიან კარგად კონტროლდება ადგილწარმოშობის დასაღელების ღვინოებზე. იმას რო ექსპორტი ხდება უკეთესი და უკეთესი ღვინო გადის ექსპორტზე. ქართული ღვინის იმიჯი იყოს უფრო მეტად დაცული და ცუდი ღვინო, ანუ ის ღვინო რომელიც იქნება რაღაც ცუდ გავლენას იმას მომიმას. სუბიექტურობა გამორიცხულია ამ დეგუსტაციაში. ამ შემთხვევაში გამორიცხულია, იმიტომ რომ სინჯავენ პროფესიონალები, სინჯავს დიდი რაოდენობა, უკვე სტატისტიკა შემოდის, გამოცდილი დეგუსტატორები ანონიმურად, ანუ მათ არ იციან რა ღვინოს სინჯავენ და ღვინის კომპანიამ არ იცის ვინ სინჯავს მათ ღვინოს და თან მეტეს როტაციის პრინციპით და ესეც მნიშვნელოვანია დეგუსტატორები არიან კერძო სექტორიდან. და ანუ ამჯერად ალბათ მოგიწევთ დეგუსტატორების რიცხვის გაზრდა, რადგან ამდენი ღვინოა და დეგუსტატორების რიცხვის გაზრდა მოგვიწევს, ისევ 6 დეგუსტატორი გასინჯავს როტაციის პრინციპით, თუმცა ვეცდებით რომ უფრო მეტი რაოდენობა, ეხლა ყავს 40 დეგუსტატორი, ფიქრობთ 80-მდე გავზარდოთ დეგუსტატორების რიცხვი. აჰა, ძალიან კარგი. ტერმინოლოგიას მაგალითად ქარვის ღვინო განისაზღვრა კიდე რამდენიმე ღვინო. ეს ალბათ იმის გამო რომ ვაპირებთ ერთ-ერთ დასახელებულ შევიდეს მერვე ჩამონათვალში მერვე ქარვის ღვინო, ხო? ბატონო, ქარვისფერი ღვინო, ანუ ჩვენს ქართულ კანონდებლობაში დაემატ ახალი ფერი, ქარვისფერი ღვინო ეს არის ღვინოები, რომელიც ქართული ტრადიციული მეთოდებით მზადდება. ეს იმერული მეთოდი, კახური მეთოდი, ჭაჭასთან შეკრები და ასე შემდეგ, მაყურებელმა ალბათ იცის ეს. და გვინდა რომ ქარვისფერი ღვინო შევიდეს ასევე საერთაშორისო ჩამონათვალში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე ოივე, ანუ მეუნახებელ მოგზაურობის საერთაშორისო ორგანიზაციის სპეციალურ ღვინების ჩამონათვალში შევა ქარვისფერი ღვინის კატეგორია. ეს როდესაც იკეკმება უკვე? გადაცხადი უკვე გაკეთებულია, იქ ესენია გასაზრდელია 3-4 ეტაპი. მე მგონია რომ არანაირი პრობლემა არ იქნება, იმიტომ რომ თვითონ ამ საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებს ძალიან უხარიათ რომ კიდევ ერთი
დამატებითი სპეციალურ გვინი შედის მათ ჩამონათვალში, მით უმეტესო დღეს ეს ქავისფერი ღვინოები და ქვევრის ღვინოები ზოგადად ძალიან უფრო და უფრო პოპულარული ხდება მათ შორის განვითარებული ბაზრებზე ღვინის გამოყენება. ანუ მას თავისი სეგმენტი ეყოლება მომხმარებელს. კი, უკვე ყავს, შეგვიძლია თქვა, რომ ქართული სტილის ღვინას უკვე ყავს. არ შემიძლია არ ვკითხოთ რთველის სუბსიდირებას ან მიღებულ დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებაზე, წელს ვიცით, რომ შესაძლოა და ალბათ აღარ მოხდება რთველი სუბსიდირება. როგორ ფიქრობთ, რა ახალ მიმართულებას გააჩენს ეს ქართულ მეღვინეობაში? ზოგადად სუბსიდირების შეწყვეტა, ეს არის ის მიზანი, ამ სუბსიდირებიდან გამოსვლა, რაც უკვე რამდენიმე წელია გვაქვს, ну, ან ხოლო ჩვენ სააგენტოს, ზოგადად თავრობას და ვცდილობთ, რომ ნენელა ვცდილობდით, რომ ნენელა გამოსულიყავ და ჩვენ გონია სააგენტოში ცალსახად ჩვენ დაწუნებული ვართ, რომ წელს უკვე მომწიფ და ის სუბსიდირება აღარ იყოს აუცილებელი, ანუ ყუძნის ფასი განსაზღვროს თვითონ ბაზარმა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყუძნის ბაზარიც იყოს, ну, ჩვეულებრივი კონკურენტუნარიანი და ხარისხის მიხედვით დადგეს ფასები. რომ თქვა საყვირები მასულებით ყოველთვის უფრო მეტის გადახდელები არიან კომპანიები, გამორჩეული მიკროზონებში უფრო მეც უნდა იხდიდნენ წესით, თუმცა ამ სუბსიდირების ფონზე ძალიან პატარა იყოს სხვაობა, თქვა იგივე რეგიონებს შორის, მიკროზონებს შორის და ასე შემდეგ. ტკივნეული იქნება ეს კანიაზრით წარმო. ანუ წინაწლებში ალბათ ტკივნეული იქნებოდა, მე დაწონებული ვარ წელს ეს პრობლემასაც არ გამოიწვევს, იმიტომ რომ ზოგადად ექსპორტი იზრდება, მოთხოვნა იზრდება და მე ვინახები მათ კარგად ციციან, კარგი ყუძნის შემთხვევაში მათ პრობლემა გაყიდვის არ ექნებათ, თორე თუ ყუძნის დაბალი ხარისხის არის უკვე ფასი არის საუბარი და შეიძლება სხვა მიმართულებით წავიდეს, უბრალოდ ბაზარმა ბაზარი კარგად განსაზღვრა ამ ფასებს. რა თქმა უნდა შტაბი ისევ შეიქმნებოდა, მაინც ყურადღებას მივადევნებთ, რომ თქო არ მოხდეს რაღაც ექსესი, ან ნუ ყუძნი გადამუშავდეს ლიანაც და სათანადო მიმართულება. ძალიან კარგი. ბორდოდან დაბრუნდით ახლა ხანს, სადაც იყო ღვინის გამოფენა და ქართველი წარმოებლებიც მონაწილეობდნენ. ასევე ბორდოში დაბრუნდებით ალბათ ისევ მალე, იმიტომ რომ ივლისში და აგვისტოში საქართველოს არის სპეციალური პირველი სტუმარი მსოფლიო ღვინის ცივილიზაციების ცენტრში, ხო, სწორად თქვი? კარგი, რა იყო, რა ხდებოდა ბორდოში, ამაზეც მოგვიყვეთ და ასევე რა იგეგმება ივლისში და აგვისტოში, რა შევთავაზებთ მსოფლიოს? კი ბატონო, დავიწყოთ ვინექსპოთი, ანუ ბორდოს ვინექსპო, ეს არის გამოფენა ერთ-ერთი ყველაზე ძველი გამოფენა მეღვინეობის დარგში და ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული, ну, ცოტა სუბიექტური იქნება თუ ვიცხი, მაგრამ გერმანიის ან დუსელდორფის გამოფენის შემდეგ სწორედ ვინექსპორი ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული გამოფენა. სადაც უკვე მეორე დღებულობს საქართველოს მონაწილეობას და პრინციპში გეგმავთ, რომ ყოველ ან 20 წელიწადში ერთხელ ტარდება და ყოველ ვინექსპოზე ბორდოში ქართული ღვინო იქნება წარმოდგენილი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართული ღვინო ესე პრესტიჟული გამოფენებზე ერთიანი ბრენდის, ქართული ღვინის სამწერლიან ლაინის ქვეშ რო იყოს წარმოდგენილი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ძალიან ბევრ ქვეყანაში ვითარდება ქართული ღვინის ექსპორტი და ეს ქვეყნები, თუნდაც იგივე ჩინეთი თუ იაპონია, როდესაც ჩამოდის საფრანგეთში, მან აუცილებლად უნდა ნახოს და კარგად წარმოჩენილი ქართული ღვინო უნდა შეაფასოს და დააფასოს. 24 კომპანია იყო წამოსული, რაც საკმაოდ დიდი ციფრია, იმიტომ რომ საფრანგეთში პირდაპირ ჩვენ ბევრ ღვინოს არ ყიდით, მაგრამ კომპანიებმაც კარგად იციან, რომ პრესტიჟზე მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან კარგი სტენდი, კარგი კომპანიები იყვნენ წარმოდგენილი და კარგი ღვინოებიც ერთ პრეზენტაციას გავაკეთეთ და რამდენიმე პრიზიც აიღეს ჩვენმა კომპანიებმა გამოფენაში. და რა ხდება ივლისში? და ამის პარალელურად ძალიან აქტიური მუშაობა მიდის, რომ ბორდოს ღვინის ცივილიზაციის მუზეუმში, ანუ რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდელია და ყველაზე სახელგანთქმულია დღეს ღვინის მუზეუმებს შორის, პირველი მოწვეული ქვეყანა ეს იქნება საქართველო და 31 ივლისს, ანუ აგვისტოდან დაწყებული 3 თვის განმავლობაში შეუძლია მსოფლიო თქვა ღვინის მოყვარულებს დაათვალიერონ გამოქმენა. ანუ ეს მოწვეული სტუმრობა რა იქნება, ყველა სტენდი თუ ყველა სივრცე დათმობილი საქართველოსთვის თუ აი რა? ეს არის გრანდიოზული მუზეუმი დაახლოებით 3-4000 კვადრატული მეტრი ფართობი, სადაც 700 კვადრატული არის დროებითი გამოფენები. პირველი გამოფენა ის იყო ზოგადად თვითონ ამ მუზეუმის შესახებ გამოფენა, მეორე იყო რაღაც ზოგადად კაფე და ნუ ზოგადი გამოფენა, სანამ მოემზადებოდნენ პირველი ქვეყნის მოსაწვევად. და საქართველო გამოფენას ქვია საქართველოს ღვინის აკბანი. ანუ ფრანგულენაზე თავისთავად ცხადია, რაც უკვე ისე საკმაოდ ამბიციურია, რომ პირველი სტუმარი ქვეყანა, პირველი მეღვინეობის ქვეყანა იქნება წარმოდგენილი. ეს იქნება ეროვნული მუზეუმის, საქართველოს ეროვნული მუზეუმის მიერ მოწყობილი გამოფენა, სადაც იქნება ღვინის არტეფაქტები ძირითადად, თუმცა ზოგადად ქართული კულტურის შესახებ იქნება ძალიან ბევრი სტენდი და ამას ემატება ფაქტობრივად ყოველ კვირა იქნება რაღაც ღონისძიება ღვინოს გამიმართებაში. ეს იქნება ღვინის დეგუსტაციები მაგალითად, რომელსაც წარმოადგენენ არა მხოლოდ ქართველი, არამედ იგივე ჩვენი
მეორე უცხველი ღვინის მაგისტრები, პრეზენტაცია პოლიფონიასთან ერთად, ღვინო კულტურა, ეს როგორი იქნება გადაჭრული ერთმანეთზე და განსაკუთრებით სექტემბრის თვიდან, ანუ სეზონი რო გაიხსნება, ანუ თველთან ერთად იქნება ძალიან ბოდოში, მოკლედ ჩასულ ყველა სტუმარს შეიძლება დაათვალიეროს და გაიცნოს ქართულ ღვინის კულტურას. ძალიან კარგი, იმედი მაქვს ეს კიდე უფრო მეტ პოპულარობა შენსცენს ქართულ ღვინოს საზღვარგარეთ და მეტი ღვინო გაიყიდება. წარმატებებს გისურვებთ ბორდაში. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. გიორგი სამანიშვილი, ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი იყო ჩვენი